მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ დღეს გიბრუნდებით. გიბრუნდებით მორიგი მიმოხილვით და დღეს ჩვენ მიმოვიხილავთ ორ ბიუჯეტურ gaming device. ნუ ეს არის სპონსორული ვიდეო მიმოხილვა და მოკლედ შეუდგეთ ჩვენს მიმოხილვას. ესე იგი, როგორც უკვე გითხარით, იქნება დღეს ორი device. ეს არის აი ესეთი gaming mouse, wireless mouse არის, უშნურო და ასე შემდეგ. ცოტა ხანში გაჩვენებთ, რა თქმა უნდა, ეს ერთი და მექანიკური კლავიატურა. ესეც wireless-ი არის. ესეთი მშვენიერი Blue Outemo switch-ებზე, Luch switch-ებზე. ასე რომ დავიწყოთ. მოდით პირველი განვიხილოთ. მოდი mouse, იმიტომ რომ კლავიატურა და დავიწყოთ მოდით mouse-ის განხილვით. როგორც ხედავთ, ნუ ყუთი გამოიყურება აი ესე. Ну, араფერი ესეთი განსაკუთრებული პრინციპში. ეს mouse-ი ღირს, თუ არ ვცდები, Amazon-ზე $23, მეგობრებო. და მოდით ნახოთ, რას წარმოადგენს ეს ჩვენი მშვენიერი mouse-ი. Models ქვია Huge GI X11 PC Gaming Mouse. ეს იაწერია ხუთს. და მოკლედ ნახოთ, რა დევს ხუთში. როგორც ხედავთ, ну, ლეპტოპზე გადავედი, იმიტომ რომ ჩემი gaming კომპიუტერი დავშალე, გავყიდე, იმიტომ რომ იცით უკვე რომ მოვდივარ თბილისში და უკვე ნელ-ნელა ვემზადები რა და ნუ გადავწყვიტე მეტი და ესეთი მშვენიერი ლეპტოპი. თუ ამის ცალკე ვიდეო მიმოხილვა გსურთ, დაწერეთ კომენტარებში და უცებად შემოგთავაზებთ ცალკე ამ მშვენიერი ლეპტოპის ვიდეო მიმოხილვას. ანტისტრესი. მშვენიერი. აი თვითონ ჩვენი mouse-ი, მეგობრებო, ნუ ახლოდან კიდე მერე გაჩვენებთ. Ну, რა თქმა უნდა, RGB განათები და ასე შემდეგ, როგორც გვეკადრება. ხუთში მეტი არაფერი არის, ну, ეს ინსტრუქცია. შესანიშნავი. ამას გადავდებ, შეიძლება დაგჭირდეს და ესეთი მშვენიერი კაბელი, მეგობრებო, მოქსოვილი კაბელია USB, ჩოლობრივი USB, USB Type-C-ზე. შესანიშნავი, ნუ ყველა უკვე Type-C-ზე გადავიდა. რა შეეხება, მეგობრებო, თვითონ mouse-ს გამოიყურება, ну აი ესე. შესანიშნავად გამოიყურება, ну ფორმას რა შეეხება, ძალიან კარგად ზის ხელში. ძალიან კარგი ფორმა აქვს. აი ესე მშვენიერად, აი ეს აქეთ აქ რეზინის აი ესეთი თითის დასადები, თუ ესე დავარქვათ, მოდით. აქეთ ხარ ეს არაფერი არის და ეს არის soft touch, ეგრეთ წოდებული soft touch. ზედაპირი ცოტა ვაკები კი რჩება, მაგრამ ნუ ეს დიდი ესეთი პრობლემა არაფერი არის. ნუ როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი ღილაკი გვაქვს, ნუ ეს DPI-ის გადართვა, გადმორთვა შეგვიძლია ქედა. ნუ სკროლი ნუ ნორმალურია, ნუ პრინციპში ხა $23 ღირს, მეგობრებო, mouse-ი და ნუ ხა ძალიან ას ბევრს ნუ მოვთხოვთ. ცოტა ხმაური აქვს. მაგრამ ნუ ესეც არ მგონია ხა დიდი პრობლემა იყოს. ქვედა მხარეს როგორც ხედავთ არის ჩამრთველი. აქეთ რაღაც მოუდის გადართავ გადორთავი. აა ნუ ეს არის Bluetooth-ზე გადასართავი და ასევე wireless რეჟიმზე გადასართავი. ნუ აქედან ესე open ხსნით. აქ არის აი ესეთი შესანიშნავი ადაპტერი. აი ესე გამოიყურება ის. და მოკლედ მოდით ახლა დავუკავშიროთ ჩვენს ლეპტოპს, ჩვენი mouse-ი და ნახოთ როგორ გამოიყურება და რას წარმოადგენს საქმეში. აი მეგობრებო, დაუკავშირეთ ჩვენს კომპიუტერს, ჩვენი mouse-ი და გამოიყურება აი ესე. Ну, როგორც გითხარით, არის RGB განათებით. მათდება აი ეს გვერდები. ჩვენი scroll-ი და თვითონ mouse-ის ასეთ დასახელება iOSO. ну ორი სახელი აქვს, Huge და ეს რა, iOSO. აი ეს გამოიყურება ჩვენი mouse-ი. შვენიერია. არანაირი driver-ი არ ჭირდება, მეგობრებო, ეგრევე შეაერთებთ კომპიუტერში ადაპტერს და ეგრევე არანაირი პრობლემა ეგრევე უკავშირდება ჩვენს კომპიუტერს. კარგით, ну ეს რაც შეეხება თვითონ mouse-ს, ეხლა უკვე გადავიდეთ ჩვენს კლავიატურაზე. სიმართლე გითხრათ, ეხლა კლავიატურა უფრო მაინტერესებს. და ნახოთ, რას წარმოადგენს კლავიატურა. Models ქვია, მეგობრებო, Huge Z88. მექანიკური კლავიატურა, როგორც გითხარით, ესეც wireless-ი არის, RGB განათებით. და
ასე შემდეგ, აჰა. გადავდოთ ეს. ო, ესეც USB Type-C-ა, მეგობრებო. მოგოთ სამჯერად ეს უკვე მოქსოვილი არ არის. ეს არის ჩვეულებრივი კაბელი. ნუ ჩვენ მოდით გამოვიყენოთ custom კაბელი ჩვენი, იმიტომ რომ ესეც USB Type-C-ა. ასე რომ დიდი აა და ნუ hot swap მექანიკური კლავიატურა არის. შეგვიძლია ჩვენთვის სასურველი მექანიკური სვიჩები ჩავაყენო ჩვენს კლავიატურაში. მაგრამ ნუ ჩვენს აი ამ კლავიატურაში არის ჩაყენებული აუტემოს ლურჯი მექანიკური სვიჩები. აი ესეთი დამახასიათებელი ლურჯი სვიჩებისთვის დამახასიათებელი ხმით. შესანიშნავია. ნუ ასევე აქ მოყვება სვიჩების ამოსაღები და кейკაფების ამოსაღები. ნუ საერთოდ кейკაფების ამოსაღები ესე და ეს არის სვიჩების ამოსაღები. შესანიშნავი. რა შეიძლება თვითონ კლავიატურას თუ არ ვწდები Amazon-ზე ღირს 50 თუ 55 დოლარი სადღაცაი ესე. ნუ რა თქმა უნდა, ლინკებს დავტოვებ ორივე device-ის აღწერაში. გადადით და უფრო დეტალურად გაეცანით ამ თუ იმ ინფორმაციას. ეხლა კი ვნახოთ თვითონ ჩვენი მექანიკური კლავიატურა. ნუ აქ მანუალი, გადავდოთ გვერდზე. ნუ ხორა სადა მექანიკური კლავიატურა. აქაც იგივე ბრენდის დასახელება რაც ჩვენს მაუსზე არის, აი ესე გამოიყურება შესანიშნავად. ნუ ეს სიმაღლის მარეგულირებელი ფეხები, აქ რეზინის ფეხებია და რა თქმა უნდა Bluetooth ადაპტერი. ნუ სხვათა შორის, კაი სტაბილიზატორებია. მინდა გითხრათ. კარგით, მოდით ახლა ჩავრთოთ. მედია ჩავრთოთ, ხო აი ჩასართავი არის აი აქედან. შესანიშნავი. აი მეგობრებო, ესეთი RGB განათება, ნუ ახლა სიკაშკაშე ცოტა ვერა აქვს, კარგად. თლათ. აქ ნახდება მომატება დაკლება. გამოიყურება აი ესე, ნუ რა თქმა უნდა, სხვადასხვა ეფექტები და ასე შემდეგ. გცხედავთ. აა და ჩვენ შემთხვევაში მე მგონი მეგობრებო, ჩვენ შემთხვევაში არ დაგჭირდება აი ეს ადაპტერი, იმიტომ რომ ამ კლავიატურას გააჩნია ორი მუშაობის რეჟიმი. ეს არის wireless-ი და თვითონ ნუ აი ამ ადაპტერით უკავშირდება. მაგრამ თუ თქვენ გაქვთ ამ ლეპტოპი, ამ PC, სადაც არის Bluetooth მხარდაჭერა, შეგიძლიათ ყველანაირი აი ესეთი ადაპტერების გარეშე დაუკავშიროთ. მოდით ახლა ბარემ გაჩვენებთ თუ როგორ იცვლება თვითონ ჩვენი სვიჩები. როგორც გითხარით, შეგიძლიათ ნებისმიერი სვიჩი ჩააყენოთ აქ. აი ესე. Всё, არანაირი პრობლემა მეგობრებო და ჩააყენებთ ნებისმიერ თქვენთვის სასურველ სვიჩს. ეს არის ძალიან კარგი ფუნქცია ჩვენი აი კლავიატურის. აი ეს. და როგორც ხედავთ, შეგვიძლია ერთდროულად სამ მოწყობილობას დაუკავშიროთ. ეს იქნება თქვენი smartphone-ი, პლანშეტი, პლანშეტური კომპიუტერი, ნუ სხვა კომპიუტერი და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, აქ არის Bluetooth 1, Bluetooth 2, Bluetooth 3. სამი device-ი შეგვიძლია ერთდროულად დაუკავშიროთ და ნუ function ღილაკი და აი ამ კომბინაციები შეგვიძლია გადავრთოთ device-ები. ასევე შეგვიძლია დავაყენოთ custom кейკაფებიც უპრობლემოდ. აი მოდი ჩვენი custom кейკაფი ავიღოთ, აი ესეთი. და ჩავაყენოთ. უპრობლემოდ ჯდება, არანაირი პრობლემა არ არის. სტანდარტული ბუდე აქვს ამ ჩვენს OTEMO სვიჩებსაც. აი ესე. და ნუ რა თქმა უნდა, კაბელითაც შეგვიძლია მეგობრებო, ნუ თუ ან ელემენტი დაჭდა, ან რამე მსგავსი, ან უბრალოდ კაბელი გვინდა, იმიტომ რომ კაბელი ხა ნუ რა თქმა უნდა ლამაზია. აი ესე, უპრობლემოდ შეგვიძლია USB Type-C-ით შევარტოთ ნებისმიერი ჩვენთვის სასურველი კაბელი. ესეც ჩვენი Call of Duty მეგობრებო, თამაშობ, როგორც გითხარით Team Deathmatch-ს. აი ქარის, არასწორი. აზარი არა. უი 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 უი. აუ, კი ნაღა ფლეში მოუკალე. ნუ, მაუსის კლიკები მინდა გითხრათ, რომ ძალიან კარგია. შეგახსენეთ, რომ ეს მაუსი ღირს 23 დოლარი.
და ნუ თავის ფასთან შედარებით ნამდვილად კარგი კლიკები აქვს ფიქსირებული. უი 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 უი. დამოვიწყე თამაში ხედავში. ასე არბალეტით მოკვესთე, ასე ხარ. რაც შეეხება კლავიატურას, ნუ კლავიატურის სტაბილიზატორი მომეწონა ძალიან, Spaces ძალიან კარგი არის. ну ძირთადად IAPian კლავიატურებში სტაბილიზატორებზე ცოტა ეკონომიას აკეთებენ ხოლმე და ну არაკეთებენ ამაზე აქცენტს, მაგრამ ну ამ შემთხვევაში ყველაფერი არის შესანიშნავად არანაირი. ხმა არ აქვს. თან სკინი გავამარიაჟოთ, ეო ნახე რა სკინი მაქვს. ხდებით რა. მაგრამ არ თამაშობდა რა თქმა უნდა. ისო ლეპტოპი მაგრა თუ ბერავს მე სვენაცვალი, ხო იცით? 4K გაფართოებაზე მაქსიმალური გრაფიკა, რაც კი შეიძლება ამ თამაში იყოს, FPS-ი არის 160. 150, 160 მეგობრები. ასე რომ ძალიან კარგად ყველაფერი. რა შეიძლება მაუსის სენსორს, რა თქმა უნდა შევეხოთ ამასაც. ძალიან კარგად გძნობს თავს. უი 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 შესანიშნავი იყო. ну могла та есть ра. модит გამოვაძროთ და ბუთუს რეჟიმშიც ვითამაშოთ. wireless რეჟიმში, ну მაუსი როგორც ხედავთ არის უშნურო რეჟიმში, მაგრამ შეგვიძლია ასევე შევაერთოთ კაბელი USB Type-C-ით. შესანიშნავი. ну მე მგონი გვეყოფა უკვე ეს gaming test-ი, ყველაფერი არის შესანიშნავად, არანაირი ხარვეზი, არანაირი შეყოვნება, არანაირი delay და ასე შემდეგ. ჩემიანებს დაუში უკვე. ახლა ვნახოთ მეგობრებო ჩვენი კლავიატურის ეფექტები. ну ეს სტანდარტული ეფექტია, ეხლა ყველა კლავიატურაში გვხვდება უკვე. ну ეს rainbow ეფექტი. შესანიშნავი. მე თვითონ ესეთი. რავი, რა დავაკეთოთ ამას თეოტა? wave. აზარიერა. ну ეს ესეთი ტალღა. ეს არის ვარსკვლავები. ესე ბეძახი მე ამ ეფექტს, რა ვიცი, ვარსკვლავებია, ალბათ. ეს შუიდან ესეთი ტალღოვანი ეფექტი. აჰა. ოპა, ოპა, რა გეშია ნახე. აი, кай ეფექტებია, ხო იცით თქვენ? აჰა. და საკმაოდ ბევრია. ო, ეს ლამაზი. არა. ну, ეს სტატიკური. არაფერს არ შვება, უბრალოდ ესე. ну, ეს ქვება ინთება, გასაგებია. ну, ეს ფერთაციკლი, ну, ეხა ეს სხვადასხვა ფერები, ხო, ფერებში გადადის. შესანიშნავი. ეს არის რომელ ღილაკსაც ვაწვევით, ის ღილაკი ნათდება სხვადასხვა ფერებში. ეს არის ერთი ზოლი ნათდება, სადაც ვაწვევით. შესანიშნავი და ну, დაუბრუნდით სტანდარტული, ну, ეს ყველა კლავიატურაში უკვე არის. სტანდარტული ტალოვანი ეფექტი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. და ნუ რა შეიძლება ამ ორ დევაისზე ვთქვათ? მაინც ახლა შევაჯამოთ რა, ჩვენი დღევანდელი ვიდეო მიმოხილო. დავიწყოთ მოდით კლავიატურით. კლავიატურა მეგობრებო არის საკმაოდ კარგი თავის ფასში. გეთანხმებით, რომ ნუ $50-$55 არის ძალიან ძალიან ბევრი სხვა ვარიანტებიც, სხვადასხვა ბრენდები. იგივე Redragon-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ну ეს უკვე არჩევანი თქვენზეა, რა თქმა უნდა, მეგობრებო, და თქვენი გადასაწყვეტია თუ რომელ კლავიატურას შეიძენთ. შეიძლება უფრო იაფათაც არის ამაზე კარგები, არ გამოურიცხავ, მაგრამ ეს კლავიატურას არის ძალიან კარგი. აქვს ძალიან კარგი სტაბილიზატორები, არანაირი ხმა არ აქვს ჩვენს Space. ну ამას მე ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ ხოლმე კლავიატურებში. ну, цомас рад შეეხება, არ არის ახლა რაღაცა სასწაულად მძიმე, იმიტომ რომ ну, каркаси არის, ну, ეს გარედან არის პლასტმასი. აი, შიგნითაც პლასტმასია, კი, სუ პლასტმასია, მეგობრებო. და, ну, აქედან გამომდინარე, არ არის ძალიან მძიმე. кейკაფებს რა შეეხება, მეგობრებო? ეს კი ნამდვილად ამავის და მეთქვა არის double shot кейკაფები. outemo switch-ებზე RGB განათება, wireless-ი, ასევე შეგვიძლია შევერთოთ კაბელიც. მეტი რა გვინდა? შესანიშნავი კლავიატურა. ახლა გადავიდეთ მაუსზე. რა შეიძლება მაუსს? ну
მაუსი ღირს, როგორც გითხარით. თუ არ ვწდები $23, ну თუ ვწდები აღწერაში ლინკი იქნება, გადახვალთ და უფრო დეტალურად ნახავთ ამ ყველა ინფორმაციას. ფორმა მომეწონა. კარგი ფორმა აქვს. ამ მაუს, ну კლიკები ძალიან კარგი აქვს, მეგობრებო. ფიქსირებული კლიკები ჩავთვით, ხომ მშვიდობა გქონდა. ფიქსირებული კლიკები აქვს, მეგობრებო, ჩვენს მაუს. ну სკროლის ხმა. ცოტა შეიძლებოდა ოდნავ მაგარი სკროლი ყოფილიყო, იმიტომ რომ ცოტა სუსტი სკროლი აქვს და ფიქსირებული სვლა არ აქვს. ну ეს შეიძლება ვიღაცას არ ზოგიერთებს არ მოგეწონოთ. პირადად მე არ მომწონს ესეთი სკროლი, მაგრამ ну უდა ეპატიოს, იმიტომ რომ მაუსი $23 იღებს, ასე რომ ну ეს დიდი პრობლემა ისეთი არაფერი არ არის, ბევრს ნუ მოვთხოვთ ამ მაუსს. ну ესე გამოიყურება, კიდევ ერთხელ შეგახედებთ. ამასაც გააჩნია ორი რეჟიმი, ეს არის wireless რეჟიმი და რა თქმა უნდა კაბელით. მეც ესე. ну. ო, და ფეხებსაც შეგახედებთ აი ესეთი glide-ებს. აი ესე გამოიყურება. მეც ესე მეგობრებო, დღესათვის სულეს იყო. დიდი მადლობა სპონსორებს, აი ამ შვენიერი device-ებისთვის. ყველა ლინკი, საჭირო ლინკი იქნება აღწერაში, საიდანაც შეგიძლიათ გადახვიდეთ, გამოიწეროთ და ასე შემდეგ. თქვენ კი უღრმესი მადლობა მეგობრებო, ყურადღებისთვის, დაწერეთ კომენტარებში. თქვენი აზრი, თუ რას ფიქრობთ ამ device-ებზე, მოგეწონა თუ არა და ან რომელ სხვა device-ს ანიჭებთ უპირატესობას აი ამ ფასის ფარგლებში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. დავაკარგეთ.